გახსოვთ უფლის ეს სიტყვები. წყალს რო თხოვს ის დედაკაცს, დედაკაცი ეუბნება შენ წყალს. ეს სიუჟეტი იცით, აღარ მოგიყვებით რა. მას შორის უცნაური კომუნიკაცია, იმიტომ რომ ებრაელებს წესით არ უნდა ეთხოვა წყალი სამარიტელებისაგან და უფალი ეუბნება. იუგო იესო გარქვა მას. უკე თუმცა იცოდე შენი ნიჭი ღვთისა და ვინ არს და ასე შემდეგ რომელი გეტყვი შენ. აი ეს საინტერესოა, ეს სიტყვათა კომბინაცია. შენ რომ იცოდე ნიჭი ღვთისა, ანუ შეიძლება ასე ვთქვა, შენ რომ ჰქონდეს ნიჭი ღვთისა, ანუ ღმერთისგან მოცემული ნიჭი რო ქონდეს და რა კონტექსში? უკე თუ ქონდეს იცოდე შენ ნიჭი ღვთისა და ვინ არს, ანუ ნიჭი ღვთისა აი ამ კონტექსში ვინ არს? ანუ თავის თავზე ეუბნება, გახსოვთ ეს მე ვარ, ვინ არს? ანუ საღვთო ნიჭის უმთავრესი გამოვლინება არის ის, რომ მივხვდეთ იესო ქრისტეზე ვინ არს. ვინ არს? რომ ის ღმერთია, რომ ის გალაქტიკების შემოქმედია, რომ ის ყოვლის მყრობელია, რომ ყოველი ღერითმა შენი დათვლილია. შენში ყველაფერი, ყოველი უჯრედი, რომ მისი განმგებლობის ქვეშ არის. ვინ არს? აი ვინცაც თქვენ ეზიარებით ახლა, ვინ არს, ვინ შემოდის თქვენში? აი ეს არის ნიჭი ღვთის, აი ამის ცოდნა, ამის გააზრება, ამით აღფრთოვანება, ამით განცვიფრება, ამის განცდა. ვინ არს? ვინ არს, ვისაც ჩვენ ვესაუბრებით ლოცვაში? ვინ არს, ვის სიტყვებსაც ჩვენ წმინდა წერილში ვკითხულობ? ვინ არს, ვისაც ვეზიარებით? ვის სახელსაც ვახსენებ?